მოგესალმებით, ეთერშია საქმის კურსი, მე ვარ ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი. Რუსული ნავთობის იმპორტი სრულად აიკრძალება რუსეთის ფედერაციის წინააღმდეგ სანქციების რიგით მეექვსე პაკეტი ევროკომისიის პრეზიდენტმა ურსულა ფონ დერ ლაიენმა ცოტა ხნის წინ წარადგინა. Მისი თქმით, რუსული ნავთობის აკრძალვის ინიციატივა სრულად ვრცელდება რუსეთიდან ყველა სახის ნავთობის იმპორტზე. ევროკომისიის პრეზიდენტმა ისიც აღნიშნა, რომ იმპორტი სრულად აკრძალვა არ იქნება მარტივი, რადგან ევროკავშირის ზოგიერთი წევრი სახელმწიფო მნიშვნელოვნადაა დამოკიდებული რუსულ ნავთობზე, თუმცა ევროკავშირმა ამაზე უნდა იმუშაოს. Ყველაზე უმას მივიღებთ, რომ ინფლაცია მოლოდინებში არ გადაიზარდოს. Ამისთვის მნიშვნელოვანია, რომ მონეტარული პოლიტიკა მკაცრ დონეზე შენარჩუნდეს. Ამის შესახებ ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა კობა გვენეტაძემ განაცხადა. Აპრილში ქვეყანაში ინფლაცია 12.8%-ამდე გაიზარდა. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ამბობს, რომ ინფლაციაზე გავლენა ორმა შოკმა მოახდინა. Პირველი ეს იყო პანდემია, შემდეგ კი რუსეთის უკრაინაში შეჭრა. Მან აღნიშნა, რომ ეს გლობალური პრობლემაა. Pandemiis gamo, ჩვენ ქონდა ეგრეთ წოდებული დაგუბებული მოთხოვნა, რომელმაც იქონია გავლენა, რა თქმა უნდა, და აქედან გამომდინარე არის ის, რომ ზრდა პორტფელის ჯერჯერობით კლავის მაღალია, თუმცა ჩვენი გაცხადებული პოლიტიკის შედეგად ჩვენ ყველა ზომას მივიღებთ იმისათვის, რომ ინფლაცია მოლოდინებში არ გადაიზარდოს. Სწორედ ამისთვის არის საჭირო და მნიშვნელოვანი, რომ მონეტარული პოლიტიკა მკაცრ დონეზე შენარჩუნდეს. Microsafinanso organizatsiebma 2022 წლის პირველი კვარტალი მოგებით დახურეს. Სექტორმა წლის პირველ სამთვეში 28.45 მილიონი ლარის წმინდა მოგების დაგენერირება შეძლო. ეს 24%-ით, ანუ 5.45 მილიონი ლარით აღემატება გასული წლის ამავე პერიოდში სექტორის მოგებას. გასული წლის ამავე პერიოდთან შედარებით მიკროსაფინანსო სექტორმა სესხების პორტფელი 11.8%-ით, ანუ 147.66 მილიონი ლარით გაზარდა. იანვარ-მარტში კი 34.5 მილიონი ლარის სესხები აქვს გაცემული. შედეგად საკრედიტო პორტფელი 1.395 მილიონ ლარს აღემატება. ყველაზე მეტით 690 მილიონ ლარამდე სალომბარდე სესხებია გაცემული. შემდეგ მოდის სამომხმარებლო სესხები. Სამეულშია ვაჭრობისა და მომსახურების დაფინანსება. ბაზარს ბოლო ერთ წელიწადში ერთი საფინანსო ორგანიზაცია გამოეთიშა, Georgian International MISO, და ამჟამად 18 მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ოპერირებს. მათი ჯამური აქტივები 1.64 მილიონ ლარს აღემატება. BIMECH პლატფორმის ამოქმედების მიუხედავად გასულ წელს ეროვნული ბანკის სავალუტო ბაზარზე ინტერვენციებისთვის ძირითადად ინსტრუმენტად კვლავ სავალუტო აუქციონებს იყენებდა. BIMECH პლატფორმის მეშვეობით კი ბაზარს მხოლოდ 22 მილიონი დოლარი მიაწოდა. შედეგად სების წმინდა ინტერვენციებმა 2021 წელს 354.9 მილიონ დოლარს მიაღწია. სები წლიურ ანგარიში მიუთითებს, რომ ეროვნული ბანკის მიერ ინტერვენციები უმთავრესად წლის დასაწყისში განხორციელდა და აპრილის ჩათვლით 242.9 მილიონი დოლარი შეადგინა. ხოლო საანგარიშო წლის შემდგომ პერიოდში ამ ინსტრუმენტით ბაზარზე ინტერვენციების აუცილებლობა მხოლოდ ორ ეპიზოდში წარმოიქმნა, 90 მილიონი დოლარის ჯამური მოცულობით. BIMECH პლატფორმას კი ეროვნული ბანკი მცირე ოდენობებით ინტერვენციებისთვის იყენებდა. ეკონომიკის მინისტრის განცხადებით, საქართველო ციფრულ ვალუტას საპილოტე რეჟიმით მალე შემოიღებს, ხოლო მის სრულად დანერგვას რამდენიმე წელი დასჭირდება. ამის შესახებ ლევან დავითაშვილმა ციფრული ვალუტისა და დეცენტრალიზებული ფინანსების საკითხებზე გამართულ კონფერენციაზე განაცხადა. მისი შეფასებით, ციფრული ლარი საქართველოში ფინანსური მომსახურების განვითარებისთვის, გადახდის სისტემის გამარტივებისთვის, დაჩქარებისა და გაიაფებისთვის მნიშვნელოვანი ეტაპი იქნება. როგორც მინისტრი ამბობს, ეს სახელმწიფო სერვისებსაც გაამარტივებს, მათ შორის უფრო მეტი ტექნოლოგიური კომპანია შემოვა საქართველოში და ქვეყანა ამ ცვლილებით ინოვაციების ავანგარდში უნდა მოხვდეს. თბილისის მერია მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებულ სივრცეებს აუქციონზე გაყიდის. ამის შესახებ კახა კალაძემ დღევანდელი მთავრობის ხდომის დაწყების წინ განაცხადა. როგორც მერია ამბობს, ამ სივრცეებს ბიზნესი უკეთესად მოუვლის, ვიდრე მუნიციპალიტეტი. Yeah.
დაიწყო მუშაობა ბიზნეს სექტორთან, რომ მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული სივრცეების გამოტანა და აუქციონზე გაყიდვა მოგვეხდინა. Რა თქმა უნდა, ბიზნესი უფრო უკეთესად მოულის, უფრო უკეთესად განახორციელებს სხვადასხვა სახის პროექტს, ვიდრე მუნიციპალიტეტი ჩვენ შემოსული თანხებით, რა თქმა უნდა, სხვადასხვა საინტერესო და ქალაქისთვის კიდევ უფრო მნიშვნელოვან პროექტებს განახორციელებთ. Ასე რომ, გუდიაშვილის მოედნის რეაბილიტირებული სივრცეები უკვე მზად არის იმისთვის, რომ გამოვიტანოთ აუქციონზე, გავყიდოთ, არაერთი შეხვედრა გაიმართა ბიზნეს სექტორთან. ჯამში ამ ობიექტების საერთო ღირებულება 18 მილიონ ლარამდე არის. Ეს იქნება საწყისი ფასი და დარწმუნებული ვარ, რომ ისეთი კომპანიები ან ფიზიკური პირები შეიძენს, რომლებიც შემდეგ საინტერესო პროექტებს შესთავაზებენ დედაქალაქს. დღევანდელი მთავრობის ხდომაზე გაკეთებული განცხადებებით მომდევნო გამოშვებაში 13 საათზე და 40 წუთზე ჩვენი ჟურნალისტი ანუკა ჯოხაძე შემოგვიერთდება. Ქუთაისში წარმოებულ მზის პანელებს პენსილვანიის შტატში ჰელიოს ენერჯი ჯორჯია დაამონტაჟებს. მიზეზი საქართველოში და ამერიკაში წარმოებული პროდუქციის ფასს შორის დიდი სხვაობა. ამიტომ საქართველოდან მზის პანელების ექსპორტს დიდი პოტენციალი აქვს. შეკვეთა ჰელიოს ენერჯიმ პენსილვანიის შტატიდან საქართველოს მოქალაქის მიერ მიიღო. დიდი პერსპექტივა აქვს საქართველოდან მზის პანელების ექსპორტს, აცხადებს ჰელიოს ენერჯის დამფუძნებელი. Საქმის კურსი ამ დროისთვის დასრულებულია, ეთერში ვბრუნდებით 13 საათზე და 40 წუთზე დროებით.